ჩრდილოს ბაზრობის დამწვარი საწყობის ტერიტორიის ნახვის უფლება დაზარალებულებს დღეს მიეცათ. 1700 კვადრატულ მეტრ ფართობზე გაჩენილმა ხანძარმა სრულად გაანადგურა მოვაჭრეების პროდუქცია. ათეულობით ადამიანი ახლა გაურკვევლობაშია, როგორ შეძლებს ზარალის ანაზღაურებას და საბანკო ვალდებულებების შესრულებას. ცნობილია, რომ მთავრობა მათ დახმარებაზე უარსეუბნება. პასუხისმგებლობის აღება არც საწყობის ადმინისტრაციას სურს, რომელმაც ტერიტორიიდან ფორმულას გადამღები ჯგუფის გაძევება მოითხოვა. წინასწარი ინფორმაციით მძიმე ეკონომიკური კრიზისის ფონზე ზარალი უკვე 10 მილიონ ლარზე მეტია. ასე გამოიყურება ლილოს ბაზრის საწყობი ძლიერი ხანძრის შემდეგ. დაზარალებულებს, რომლებიც ტერიტორიაზე შესვლას მთელი დღე ელოდნენ, თითქმის ყველაფერი განადგურებული დახვდათ. 16 საწყობში დამწვარია საყოფაცხოვრებო ნივთები, საახალწლო ნაძვისხეები, სათამაშოები, ავეჯი და სხვა ძვირადღირებული პროდუქცია, რომელიც გასაყიდად საახალწლოდ უნდა გამოეტანათ. 1700 კვადრატული მეტრი ფართობი მთლიანად გადამწვარია. ამით დამთავრდა ფსუ. რაც არის განადგურდა 16 საწყობი. ზარალი ძალიან დიდია. 15-20 მილიონი შეიძლება იყოს. დაიღუპა ხალხი, განადგურდა ოჯახები, რაქნან ამ მოსახლეობამ. დაზარალებულთა უმეტესობას დაზღვევა არ აქვს, რადგან პროდუქციის შენახვა მოულოდნელად დამოკმედებული შეზღუდვების შემდეგ სწრაფად მოუწიათ. ისინი მუშაობის გაგრძელებას ახალი წლის დღეებში გეგმავდნენ. შემოსავლების გარეშე დარჩენილების მთავარი პრობლემა ახლა ბანკში აღებული სესხების გასტუმრებაა. ისე ვარ დაბნეულები, სამუდამოდ დაგვაქციეს. სამუდამოდ. ეს ბანკები, ეს უბედურობა, ეს ჯობია იხალოს კაცმა წვია და მოიგლას და ყველაზე კარგი გამოსავალი ეს არის. დახმარება გააკეთებენ, უფრო გაიქნება. მარდო ჩვენზე არა, მთელ ხალხზე. ხო ნახე რა დღესი არის. ცოდვები არა, ყველა ბანკით მუშობს. ზარალის ოდენობა ჯერ არ დათვლილა, თუმცა არსებული ინფორმაციით ჩეპესე პატრიოტს, რომლის მფლობელობაშიც საწყობის ტერიტორია, კომპენსაციის გაცემა არ სურს. თბილისის მერმა კი გუშინვე დაანონსა, რომ მთავრობა დაზარალებულებს ვერ დაეხმარება. უიმედო დარჩენილმა ათეულობით მოქალაქემ უკვე დაიწყო სამართლებრივი გზების ძიება. ასე ხელების დაბანა, რომ სახელმწიფო ვალდებული არ არის და ყურადღებას არ ყურადღების გარეშე დატოვოს, ეს ფაქტი იქნება ნამდვილად ჩვენი ქვეყნისთვის სამარცხვი, იმიტომ რომ პანდემიის მდგომარეობაში ადამიანები დარჩნენ შემოსავლის გარეშე საბანკო ვალდებულებებთან. ამ დრომდე უცნობია ხანძრის გამომწვევი მიზეზები. წინასწარი ინფორმაციით აალება ელექტროსადენებიდან მოხდა. პოლიციამ უკვე ამოიღო საწყობის შიდა ტერიტორიაზე დაყენებული კამერის ჩანაწერები. იყო თუ არა უსაფრთხოების ნორმები დაცული ობიექტზე, ამ კითხვამ შეფესე პატრიოტის წარმომადგენლები გააღიზიანა. თუ იყო დაცული აქ უსაფრთხოების. ბატონიშვილო, მე მაქვს უფლება უარი გითხრათ პრივაზე. ქვენივე ინტერესში შედის, რომ მიპასუხოთ. რა შედის შემი ინტერესში, მე ვიცი. დატოვე ტერიტორია, კითხვას ნუ გამიშვა. დაგიმთავრეთ ემაზე. ხანძრის გამომწვევი მიზეზი დასადგენი სამუშაოები დასრულებულია. ხვალი გეგმება დაზარალებულების გამოკითხვა. წინასწარი ინფორმაციით ზარალი 10 მილიონ ლარზე მეტ შეადგენს. ათეულობით დაზარალებული მოქალაქის ბედი ახლა მხოლოდ ხელისუფლების ნებაზეა დამოკიდებული.